მოგესალმებით, ეს არის ჩვენი ტურის აღწერა. ეს არის სოფელი ბარისახო, დუშეთის რაიონი. ყვითელი ფერით არის მონიშნული ჩვენი გასავლელი მარშრუტი, რომელიც მიდის პირიქითა-ხევსურეთში. ეს არის პირიქითა-ხევსურეთის ტერიტორია ჯერჯერობით. ეს არის სწორედ ეს დაკლაკნილი გზები არის წყალგამყოფი პირიქითა-ხევსურეთსა და პირიქითა-ხევსურეთს შორის, ეს ანუ დათვისჯურის უღელტეხილი. გადავალთ დათვისჯურის უღელტეხილზე, ჩავალთ ლებაისკარის კოშკს ნახავთ, ასევე ნახავთ კისტანის სოფელს და ნასოფლარს. ძალიან საინტერესო ადგილებია, სწორედ ეს ადგილი არის დაფიქსირებული ახლა ეკრანზე და გამომგზავრებით უკვე შატილის მიმართულებით მივდივართ. ჩავალთ სოფელ შატილში. სოფელი შატილი მდებარეობს ძალიან ლამაზ ადგილას, მთებში მოქცეულია ეს სოფელი. შატილში გავათენებთ ღამეს სასტუმროში და ნახავთ მეორე დღეს უკვე ჩვენ ანატორის აკლდამებს, რომელიც სწორედ აი ამ ადგილას მდებარეობს, ძალიან ახლოს არის უკვე რუსეთის საზღვართან, და შემოუყვებით შემდგომ უკვე მდინარეს, აი ვთქვათ სამხრეთის მიმართულებით. აი ეს კუთხე სწორედ ის ადგილია. ხო, გადავალთ უკვე მუცოს მიმართულებით. მუცოს ნახავთ აუცილებლად, მუცოს ციხე ქალაქს. აი აქ მდებარეობს, აი ამ ადგილას მუცოს ციხე ქალაქი. მოვინახულებთ მუცოს ციხე ქალაქს და შეუყვებით უკვე არდოტის ხეობას, არდოტის მიმართულებას გაუყვებით და ეს არის სოფელი არდოტი. ეს არის ჩვენი ბოლო პუნქტი, რომელსაც ჩვენ დავათვალიერებთ და დაახლოებით გზა არის 57 კილომეტრი დაახლოებით ბარისახოდან არდოტამდე. ძალიან ლამაზი ტური გველის წინ. მადლობა ყურადღებისთვის.